მადლობა. ეთერში მთავარი 12-ზე ახალ ამბებს სტატია წოწონავა გაგაცნობთ. Სახელმწიფო რესურსები ივანიშვილის ბაობაბების კვალდაკვალ, ოლიგარქის გიგანტური ხეების მოგზაურობა დასასრულს უახლოვდება. კენიიდან საგანგებოდ ივანიშვილისთვის ჩამოტანილი ბაობაბები შავი ზღვით კაპროვანში უკვე ჩამოიტანეს. დენდროლოგიურ პარკამდე ტრანსპორტირებისთვის კი სანაპიროზე ბეტონის ფილების დაგება გახდა საჭირო. გიგანტური ხეების დასაბინავებლად სახელმწიფო სტრუქტურებს საგანგებო რეჟიმში უწევთ მუშაობა. Რამდენიმე დღეა საპატრულო და კრიმინალური პოლიციის, მერიისა და საგანგებო სამაშველო სამსახურის თანამშრომლები ივანიშვილის ხეებისთვის გზებს ათავისუფლებენ. ამ მიზეზით კი ფოთი გრიგოლეთის გზაზე ელექტროენერგიის სადენები ჯერ ისევ დაზიანებულია. როგორია გზა კენიიდან შეკვეთილამდე? ნინი ჟიჟიაშვილი აკვირდება ოლიგარქის ბაობაბების მოგზაურობას და ახლა ის განაგრძობს თემაზე საუბარს. გისმენთ, ნინი. Baobabების ნორიგი პარტია უკვე მიადგა შეკვეთილის სანაპიროს. Ერთი ბაობაბი ახლა არის ზღვაში და სპეციალურად იმისთვის, რომ მისი ტრანსპორტირება მოახდინონ ზღვიდან დენდროლოგიურ პარკამდე, ახლა ჭრიან სანაპირო ზოლს და აგებენ ბეტონის ფილებს ერთგვარ სატრანსპორტო გზას. თუმცა იქ მყოფი პირები ამბობენ, რომ ეს არის საკმაოდ კარგი იუმორით გამოირჩევიან, როგორც აღმოჩნდა. ისინი ამბობენ, რომ ეს არის მსოფლიო ბანკის პროექტი, ისინიც დაიქირავა მსოფლიო ბანკმა და ახლა ეს სამუშაოები იმისთვის მიმდინარეობს, რომ გაიჭრას ერთგვარი ხიდი და ეს კავშირში არ არის თითქოს იქ მდგომ ბაობაბთან. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ამ ბაობაბების გამო ხდება ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება. შეკვეთილში ახლაც მობილიზებულია პოლიციის ეკიპაჟები და ისინი იცავენ აი ამ ბაობაბებს, ასევე ადგილზე მუშაობენ ადმინისტრაციის წარმომადგენლები და ისინი აწარმოებენ სწორედ აი ამ სამუშაოებს. ჩვენ ვიხილეთ რამდენიმე დღის წინ, როდესაც ხუთი ბაობაბი ჩამოვიდა ფოთში, მაშინაც მოხდა ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, სპეციალურად მოხსნეს შუქნიშნები, ჩაჭრეს სადენები და უკვე დღეებია ადგილობრივების ნაწილს არ მიეწოდება არც ელექტროენერგია და არც ინტერნეტი. ეს ხუთი ბაობაბიც, რომელიც ჩამოვიდა ფოთიდან, ახლა უკვე იმყოფება შეკვეთილში. ისინი ტრანსპორტირებული არიან დენდროლოგიურ პარკთან და ახლა ჩარგვას ელოდებიან. ხიდი შეკვავს ურეკამდე ხალხისთვის სასეირნო. სასეირნო ხიდს აკეთე? ო, ურეკამდე ესე უნდა დავარტყოთ, რომ გიდა სასეირნო ხიდს აკეთე. აბა რა არის? მომდგარი რო არის ბარჟა. სამუშაოები გჭირდება, რომ მოვიყვანოთ ექსკავატორი და ისინი და სასეირნო ხიდს აკეთეთ, ესე სამანქანოს ურექსში უნდა შევიდეს. ანუ შეკვეთილი დაუკავშირდება ურექს სპეციალური ხიდით. კი. და ვინ აფინანსებს ამას? სოფლიო ბანკი. სოფლიო ბანკი. თქვენ წარმომადგენელი რომელი ორგანიზაციის? მე ოპერატორი ვარ ექსკავატორის. აჰა, ძალიან კარგი. და ვინ გითხრა ამას ვაკეთებთ? ჩვენ დავავალეთ, ესე გავაკეთოთ ხიდი ურეკამდე. მე ფოთში ვერთებ. ვინ დაგავალათ? სოფლიო ბანკი. სანაპირო ზოლს ანადგურებენ, აქ თხრიან მიმდგარი არის თენი მუნიციპალური სამსახურები და გზას უწყობენ ბიზნეს ხებს, რომელიც ზღვიდან მოსურდა, რომ კომფორტულად მიცურდეს ბიზნეს სახლამდე. ესა წარმოუდგენელი ამბავი შემოსასვლელთან. ნახეთ ასევე პოლიციის მობილიზება და სამარცხვინო წარმოუდგენელი ამბავი, როგორ დარაჯობენ და ყარაულობენ ბიზნეს ხებს ეს ადამიანები, მართლა ამ ეკომანიაკი რუსი ოლიგარქის, რომლის სამსახურში არის მთელი სახელმწიფო რესურსი. სპეციალურად ბიძინა ივანიშვილისთვის კენიაში გასული წლის ნოემბერში მოთხარეს ეს ბაობაბები. ამას მოჰყვა ადგილობრივების და კენიელი გარემოს დამცველების პროტესტი, გამოიცა სპეციალური დადგენილებაც, რომ შეწყვეტილიყო ამ ხეების ტრანსპორტირება, მაგრამ შემდეგ ყველასთვის მოულოდნელად ოლიგარქმა შეძლო, რომ ეს დადგენილება გააუქმებინა და როგორც უკვე ხედავთ, ბაობაბები ახლა უკვე არიან შეკვეთილში. მადლობა, ნინი ჟიჟიაშვილი საუბრობდა მთავარის ეთერში. Санкციების შერჩევით პარლამენტის თავმჯდომარე საპარლამენტო ბერკეტს ოპოზიციის წინააღმდეგ პოლიტიკური ინტერესებისთვის იყენებს. მაშინ როცა შეურაცხყოფელი სექსისტური განცხადებების გამო მთელი მართველი უმრავლესობა საკუთარ თანაგუნდელებს გადაეფარა, სპიკერი ოპოზიციას ხელფასის ნაწილს მხოლოდ იმიტომ უქვითავს, რომ ეს შეურაცხყოფა გააპროტესტეს. ნინი ბალანჩივაძე მოგვიყვება უფრო მეტ საკანონმდებლო ორგანოში შერჩევითი მიდგომის შესახებ. გისმენთ, ნინი. დიახთათია, როცა მართველი გუნდისთვის მიუღებელი არის ხოლმე ოპოზიციის წარმომადგენლების მხრიდან გაკეთებული განცხადებების ხდომათა დარბაზში, შალვა პაპუაშვილის გადაწყვეტილებით ხშირ შემთხვევაში ოპოზიციონერ დეპუტატებს აძევებენ საკანონმდებლო ორგანოს ხდომათა დარბაზიდან და ამის შემდგომ მათ უკვე ხელფასიდან უქვითავენ ხელფასის 10%. ასეთი შემთხვევა ძალიან ბევრი იყო საკანონმდებლო ორგანოში, მათ შორის როცა ოპოზიციონერი დეპუტატები, ქალი დეპუტატები დახვდნენ თია წულუკიანს ბანერით. ამ შემთხვევაშიც გამოიყენა შალვა პაპუაშვილმა ეს მექანიზმი ქალი დეპუტატების წინააღმდეგ.
წინააღმდეგ და გარდა ამისა მაგალითად რუსულ კანონს როცა აპროტესტებდა ხათუნა სამნიძეც ამ შემთხვევაში იქნა გამოყენებული ეს ბერკეტი შესაბამისად ოპოზიციაში საუბრობენ იმას რომ შავა პაპუაშვილი ახლა რეგლამენტს იყენებს სათავისოდ და ჯის ოპოზიციონერ დეპუტატებს სამაგიეროდ ეს რეგლამენტი არ არის გამოყენებული ირაკლი ბერაიასა და აუდა ხუდუშაურის შემთხვევაში რომლებმაც უმძიმესი სიტყვიერი შეურაცხყოფები მიაყენეს და დისკრიმინაციული განცხადებები გააკეთეს ორ დეპუტატთან ქალ დეპუტატთან ანა წითლიძესთან და თეონა აკუბარდიასთან დაკავშირებით ოპოზიციას არ აქვს იმის მოლოდინი რომ ახლა ქართული ოცნება ხელფას დაუქვითავს მათივე გუნდის წევრებს გარდა ამისა ქალი დეპუტატები ამზადებენ ირაკლი ბერაიასა და აუდა ხუდუშაურის განცხადებებთან დაკავშირებით საერთო წერილს რომელიც გაეგზავნება ნატოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტს გამომდინარე იქიდან რომ ირაკლი ბერაია გარდა იმისა რომ არის პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე ის არის ნატოში საქართველოს დელეგაციის თავმჯდომარე და შესაბამისად ოპოზიციაში პირდაპირ ამბობენ რომ ეს ინფორმაცია უნდა ჰქონდეთ ჩვენ პარტნიორებს თუ რა განცხადებები გააკეთა მან სხდომათა დარბაში რამდენიმე დღის წინ და ასევე ქალი დეპუტატები ანა წითლიძე და თეონა აკუბარდია აპირებენ სამართლებრივ დავას ჩვენ რომ ნორმალურ დემოკრატიულ ქვეყანაში ცხოვრობდეთ, აუდა ხუდუშაურის და ირაკლი ბერაიას მანდატი საპარლამენტო უკვე ექნებოდა დატოვებული. მოლოდინი ცხადია, რომ არანაირი არ გვაქვს რამე სანქციები დაეკისრებათ. ეხლა პაპუაშვილს რანაირად შეიძლება მე ვენდო, მაშინ როდესაც პარლამენტის თავმჯდომარე უსმენდა ამ შეურაცხყოფელ განცხადებებს და დროც კი დაუმატა ამ დეპუტატებს იმისთვის, რომ ბოლომდე დაესრულებინათ ეს ყველაფერი. ამას იყენებს პაპუაშვილი ხშირად ოპოზიციური დეპუტატების წინააღმდეგ, როდესაც მას ჭირდება მაგალითად ეს სანქციები მან მათ შორის ფინანსური და ხელფასების დაქვეითის ნაწილში და დარბაზიდან გაძევების ნაწილში გამოიყენა მაშინ, როდესაც თეატრულკიანთან მიმართებაში ეცნობილი ბანერი გაშალეს ქალმა დეპუტატებმა. მე მქონდა კომუნიკაცია დიპლომატიურ წარმომადგენლებთან, თითქმის ყველასთან ამ საკითხთან დაკავშირებით და ვაპირებ, რომ მათ შორის სამართლებრივი ფორმით ვიბრძოლო. პარლამენტის თავმჯდომარეს არანაირი სანქცია არ გამოუყენებია ამ შემთხვევაში გენდერული ნიშნით დისკრიმინაციულ ფრაზებთან დაკავშირებით, რომელსაც ჰქონდა ადგილი პარლამენტში 11 ოქტომბერს და როგორც წესი ამ შემთხვევაში გამოყენებულია რეგლამენტი, როგორც სადამსჯელო მექანიზმი ოპოზიციონერი დეპუტატების წინააღმდეგ. ამ შემთხვევაში არის კომიტეტის თავმჯდომარეობასთან ერთად საქართველოს დელეგაციის თავმჯდომარეობასაც ითავსებს და ის ვიდეო, რომელიც სადაც ის იყენებს ამ ძალადობრივ ენას თავისი ტიტრებით მიდის ნატოში, ველუდები იურისტების ამ შემთხვევაში მუშაობის შედეგს მათ შორის არ გამოვიწყოთ სარჩელის შეტანას გენდერული დისკრიმინაციის კუთხით. ქართული ოცნება მათ არ დააკისრებს არაფერს აქციას, იმიტომ რომ ისინი იგივენაირად, ასე ვქოთ, იგივე მორალის მატარებლები არიან, რაც ეს ორი ადამიანი, ბერაია ხუდუშაურზე ვსაუბრობ. დემოკრატიულ ქვეყნებში სწორედ ხალხი აკისრებს თავად პასუხისმგებლობას და ამ პასუხისმგებლობიდან გამომდინარე ეს ადამიანები მიდიან პოლიტიკიდან, როცა ასეთ შეცდომებს და ასე ვქოთ ამორალურ ქმედებებს შადიან. მიუხედავად ამ უმძიმესი განცხადებებისა და დისკრიმინაციული განცხადებებისა, რაც გააკეთეს სხდომათა დარბაზში აუდა ხუდუშაურმა და ირაკლი ბერაიამ, როგორც ჩანს, ქართული ოცნების წარმომადგენლები პასუხისმგებლობის აღებას არაპირებენ და არაპირებენ, რომ დატოვონ მანდატები. რაც შეეხება ოპოზიციას, მათ აქვთ კონსულტაციები ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან ამ დისკრიმინაციულ განცხადებებთან დაკავშირებით. საინტერესოა უკვე, რა იქნება პარტნიორების მხრიდან გამოხმაურება და გარდა ამისა თეონა აკუბარდია და ანა წითლიძე აპირებენ სამართლებრივ დავნას გენდერული დისკრიმინაციასთან და დისკრიმინაციულ განცხადებებთან დაკავშირებით და ისიც საინტერესოა თუ რა გამოხმაურება მოყვება ამას და როგორ განვითარდება შემდგომი პროცესები. მადლობა. მთავარი ეთერში ნინი ბალანჩივაძე საუბრობდა. საქართველო იმსახურებს და ამ პროცესში გადაწყვეტილების მისაღებად განსაზღვრელი იქნება ქვეყანაში დემოკრატიის გაუმჯობესება. ამ განცხადებას პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრი აკეთებს. სპიგნევ რაუს მაგალითად მიხელ სააკაშვილის პატიმრობა მოჰყავს და იმეც გამოთქვამს, რომ მესამე პრეზიდენტის მომავლის საკითხი პოზიტიურად გადაწყდება. International environment. ახლა ძალიან დაუცველი საერთაშორისო გარემოა. გვჭირდება დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნების, უკრაინისა და მოლდოვის გაწევრიანების პროცესის დაჩქარება. საქართველო ასევე ელოდება გადაწყვეტილებას, მაგრამ რამდენადაც მახსოვს საქართველოს საგარეო პოლიტიკის ზოგიერთი ელემენტი, ცოტათი ჯერ კიდევ უნდა გამოსწორდეს, რათა დარჩეს წესებზე დაფუძნებულ საერთაშორისო დღესასწაულთან თანხმობაში. პოლონეთი პრინციპში მხარს უჭერს საქართველოს. გადაწყვეტილების მისაღებად განსაზღვრული იქნება საქართველოს დემოკრატიის გაუმჯობესება. კანონის უზენაესობის კუთხით საქართველო მიაღწია მნიშვნელოვან პროგრესს.
მაგრამ ჩვენ გვაქვს მოლოდინი ზოგიერთში და პოლიტიკურ საკითხთან მიმართებაში. Მაგალითად, ყოფილი პრეზიდენტის ბატონი მიხეილ სააკაშვილის მომავალთან, მის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. Ძლიერად მჯერა, რომ საქართველო იმსახურებს ევროპულ ოჯახში მიღებას. Polonetis მხარდამჭერ განცხადებას ნაციონალურ მოძრაობაში ეხმაურებიან. Მთავარ ოპოზიციურ პარტიაში პოლიტიკური დევნის დასრულების აუცილებლობაზე საუბრობენ და ამბობენ, რომ მიხეილ სააკაშვილის ციხეში დარჩენა პოლარიზაციას კიდევ უფრო გააღრმავებს. ცოტა ხნის წინ კი სალომე ზურაბიშვილის ადმინისტრაციაში მესამე პრეზიდენტის შეწყალების მოთხოვნით წერილი შევიდა. სააკაშვილის გათავისუფლებას ექიმთა ასოციაცია ითხოვს. ჩვენი ჟურნალისტი ზურა პეტროსიანი გააგრძელებს ახლა თემას პირდაპირ ეთერში. Tatia, Polonetis sagareo sakmeta ministris Zbigniew Raus განცხადებას დღეს ბრიფინგით გამოეხმაურა ნაციონალურ მოძრაობაში ზურაბ ჭიაბერაშვილმა მთავარი ოპოზიციური პარტიის სახელით მადლობა გადაუხადა პოლონეთს, ჩვენს ერთ-ერთ მეგობარ ქვეყანას, რომელიც ყოველთვის უჭერს მხარს საქართველოს ევროინტეგრაციას და ეს მხარდაჭერა განსაკუთრებით გამოიხატება და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის სწორედ ახლა, როდესაც ჩვენ უახლოეს მომავალში უკვე ველოდებით გადაწყვეტილებას კანდიდატის სტატუსის შესახებ. ამავე განცხადებაში ნათქვამი არის, რომ პოლონეთი ყოველთვის მიუხედავად იმისა, თუ როგორი მთავრობა ყავდა საქართველოს, რჩებოდა მის ერთ-ერთ პარტნიორად და მეგობარ ქვეყანად და ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ მიიღოს საქართველოს კანდიდატის წევრობა. თუმცა არსებობს საკითხები, რომელიც პოლონეთისთვის არის გაუგებარი და მათ შორის ერთ-ერთი მთავარი არის მიხეილ სააკაშვილის საკითხი. მიუხედავად იმისა, რომ თავად საქართველოს მესამე პრეზიდენტს არასდროს დაუყენებია, მისი გათავისუფლების საკითხი უშუალოდ ბმაში ევროინტეგრაციასთან ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში ამბობენ, რომ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებს ყოველთვის უჩნდება დებატ კითხვა, როდესაც საქართველოს ისწრაფვის სწორედ ევროინტეგრაციისკენ, რატომ რჩება პატიმრობაში საქართველოს მესამე პრეზიდენტი. პოლონეთი აქტიურად უჭერს მხარს საქართველოს და ქართველი ხალხის ევროპულ მისწრაფებას, საქართველოს გაერთიანებას ნატოსა და ევროკავშირში, რომლის წინაპირობა, რა თქმა უნდა, არის რეფორმების განხორციელება, განსაკუთრებით კანონის უზენაესობის სფეროში. ჩვენ კვლავ ხაზს უსვამთ იმ ფაქტს, რომ პრეზიდენტ სააკაშვილის უკანონო და უსამართლო პოლიტიკური პატიმრობა წინააღმდეგობაშია ევროკავშირის 12 რეკომენდაციის საკვანძო პრინციპებთან. ეს არის დეპოლარიზაცია, კანონის უზენაესობის დამკვიდრება, ეს არის სამართლიანი სასამართლოს უფლების განხორციელება. მიხეილ სააკაშვილის შეწყალების მოთხოვნით განცხადება საქართველოს პრეზიდენტთან სალომე ზურაბიშვილთან დღეს რამდენიმე სამედიცინო ასოციაციამ შეიტანა განცხადებაში, რომელიც ახლა პრეზიდენტის ადმინისტრაციაშია. წერია, რომ მაშინ, როდესაც ქვეყანა ისწრაფვის ევროინტეგრაციისკენ, განსაკუთრებულ მნიშვნელობას იძენს სწორედ დეპოლარიზაცია და ეს შეუძლებელი იქნება, თუ პატიმრობაში და უკანონო პატიმრობაში დარჩება მიხეილ სააკაშვილი. შესაბამისად, ექიმები გამომდინარე იქედან, რომ სააკაშვილი ამდრომდე რჩება კლინიკაში და მისი მდგომარეობა ჯანმრთელობის ისევ საყურადღებოა, ითხოვენ სალომე ზურაბიშვილისაგან, რომ მან გადადგას ნაბიჯი და შეიწყალოს საქართველოს მესამე პრეზიდენტი. ასევე ამავე განცხადებაში აქცენტი არის გაკეთებული მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე, რომელიც ამ დრომდე არის განხილვის საგანი ექიმების მხრიდან. დღეს ნებისმიერს, როგორც პოზიციას, ისე ოპოზიციას, უნდა კონდეს ყველა რესურსი მიმართული იმისათვის, რომ მოხდეს დროულად საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭება. პიჯაკების საქმის გამო საქართველოს მესამე პრეზიდენტის პატიმრობაში ყოფნას ბევრად ჯობია საქართველო ვიხილოთ ევროკავშირის შემადგენლობაში. აქედან გამომდინარე, საქართველოს დღევანდელ პრეზიდენტს, ქალბატონ სალომეს, აქვს მის ხელთ არსებული რესურსები დარჩენილი და ვთხოვთ, რომ მოახდინოს მისი რეალიზაცია ბოლომდე. ქალბატონ სალომეს ჩავაბარეთ იმ ასოციაციების, საექიმო ექიმთა ასოციაციების ხელმოწერით დოკუმენტი საქართველოს მესამე პრეზიდენტის ბატონი მიხეილ სააკაშვილის შეწყალებასთან დაკავშირებით. აუცილებელია შეიწყალოს ქალბატონმა სალომემ და ვალდებულიც არის მეხუთე პრეზიდენტმა გადაარჩინოს თავიდან ბოლომდე მესამე პრეზიდენტის სიცოცხლე. დღეს კი ზუსტად 3 საათზე თბილისის საქალაქო სასამართლოში გაემართება მორიგის სასამართლო პროცესი მიხეილ სააკაშვილის საქმეზე. დღეს მოსამართლეთა კოლეგია განაახლებს მოსმენას ეგრეთ წოდებული 7 ნოემბრის საქმეზე. მადლობა. ზურა პეტროსიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.
Migreps tu ara Sakartvelo kandidatis status. Eurokomisiis sabolo shepasebamde 5 dghe rcheba. 8 noembers komisiis prezidenti gaphartvobis angaris tsaradgens, sadats detalurad ikneba saubari, rogor sheasrula otsnebis khelisuflebam evrointegratsiistvis saciro 12 rekomendatsia. Am angarishit ki tslis bolos Eurokavshiris 27 tsevri kveqnis liderebi khelmtsvaneleben da gadatsqveden. Gaxteba tu ara Sakartvelo Eurokavshiris tsevrobis kandidati. Rogori Molodinia Tbilisshi გამოიყენებს თუ არა ჩვენი ქვეყანა ამ შესაძლებლობის ფანჯარას. ნინო სამყურაშვილმა მოისმინა პოლიტიკური შეფასებები და ახლა ის შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. Სტრატეგიული პარტნიორები არ დატოვებენ საქართველოს მარტო და ქვეყანა კანდიდატის სტატუსს აუცილებლად მიიღებს. ეს არის განცხადება, რომელსაც დღეს აკეთებენ ოპოზიციონერები. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ქართველი ხალხი იქნება ის მთავარი განსაზღვრელი განპირობებელი დღეს ევროკავშირისთვის, რის გამოც ისინი დიდი ალბათობით მიიღებენ დადებით გადაწყვეტილებას, რადგანაც საქართველოს მოსახლეობის ქართველი ხალხის ნება, რომ მათ სურთ გახდნენ ევროატლანტიკური ალიანსის სრულფასოვანი წევრები და ეს ბრძოლა უკვალოდ არ ჩაივლის და მეორე რა გადაწყვეტილებას და რის გამოც დადებით გადაწყვეტილებას მიიღებს ევროკომისია საქართველოსთან მიმართებით, ეს იქნება გეოპოლიტიკური ვითარება, რომელიც დღეს არის შექმნილი მთლიანად მსოფლიოში, ევროპაში და საქართველოში და რეგიონში არსებული ვითარების გათვალისწინებით იქნება მიღებული გადაწყვეტილება, რაც შეეხება თავად ხელისუფლებას. მართულ პარტიაში დარწმუნებულები არიან, რომ სტატუსი საქართველოსთან მიმართებით იქნება. ისინი თავსესხმიან და აკრიტიკებენ როგორც თავიანთ ოპონენტებს ოპოზიციიდან, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციებს და ამტკიცებენ იმას, რომ დღეს ოპოზიციას და ქართულ არასამთავრობოებს კანდიდატის სტატუსის მიღება არ უნდათ. ამასთან ერთად ამბობენ იმასაც, რომ მათი მხრიდან ყველა ნაბიჯი არის გადადგმული, არადა ყველას კარგად ახსოვს, რომ ევროკომისია თავის პირველად დასკვნაში აცხადებს, რომ სამი არის რეკომენდაცია, რომელიც შესრულებულია, დანარჩენი 9 რეკომენდაცია აქვს შესასრულებელი ქართულ ოცნებას და სწორედ ხელისუფლების პასუხისმგებლობა ამისი შესრულება. დეკემბერში ჩვენ მიულოცავთ საქართველოს კანდიდატის სტატუსის მიღებას და მიუსამძიმრებთ ოპოზიციას და პოლიტიკურ პარაშუტები დაიწყება დარწმუნებულება რამაში. ის რომ კანდიდატის სტატუსი დიდი ალბათობით იქნება საქართველოსთვის მიღებული, ეს ნიშნავს იმას, რომ ხალხსაც მისცეს, სახელმწიფოს მისცეს ზოგადად ხელისუფლებას, ოპოზიციას და ყველას. ჩვენ ამას არ მიჯნავთ, განსხვავებით ოპოზიციისგან, რომელიც მიჯნავს და მისი სტილია ეს, რომ გაყოს, დაყოს, დაჩეხოს სახელმწიფო, ხალხი ერთმანეთისგან, ხელისუფლება და ასე შემდგომ. ეს რომ დაინახეს ევროპელებმა, იმიტომ ჩაიქნიეს ხელი ზოგადად რადგან ოპოზიციაზე. ავანსად მოგცემენ კანდიდატის სტატუსს და ამოცანას, რომ ყველა ეს რეფორმა განხორციელდეს და რუსული ძალებისგან ქვეყანა განთავისუფდეს, ამას ჩვენს ამოცანად ნამდვილად ვიტოვებთ საქართველოს მოქალაქეები. აი ეს არის რეალობა. ერთ-ერთი შანსი დარჩა, რომ ავანსად კეთილინება გამოიჩინოს ევროპულმა მხარემ და მოქცეს კანდიდატის სტატუსი. რისი დიდი იმედი მაქვს მე პირდაპირ გეუბნებით? ეს გადაწყვეტილება თუ იქნება, ეს იქნება ავანსად გაცემული გადაწყვეტილება საქართველოს მოქალაქეებისთვის და არა ქართული ოცნებისთვის, რომელიც ამ წუთამდე, ბოლო წუთამდე აგრძელებს საბოტაჟს კანდიდატის სტატუსის მინიჭების. ჩვენ მოქალაქეებმა არაერთხელ აჩვენეს ფილოსოფიოს, რომ ჩვენი ერთადერთი არჩევანი არის ევროკავშირი და არა რუსეთი. ერთი ეს და მეორე ის გეოპოლიტიკური მდგომარეობა, რომელიც შექმნილია რეგიონში და რომლის გამოც ჩვენი მეგობრები მარტო არ დაქტოვებენ რუსეთთან. იმიტომ რომ კარგად ესმით ჩვენს ევროპელ კოლეგებს და მეგობრებს, რომ თუ დღეს საქართველოს კიდევ ერთხელ უარს ეთქვიან სტატუსზე, ამითი ესე ვთქვათ გაცლებით უფრო მეტად გაიზრდება რისკი იმისა, რომ საქართველო მარტო დარჩეს რუსეთთან. მთავარი კითხვა დღეს სტატუს აღარ ეხება, ჩვენი მთავარი კითხვები ეხება მოლაპარაკებების ეტაპზე გადასვლას. პოზიტიური მოლოდინები ქართული ოცნების ქცევასთან მიმართებაში, რა თქმა უნდა, არ გვაქვს. აქამდე არ შეასრულა ის რეკომენდაციები, რომელიც გაწეული იყო ამ გზაზე და არც იმის იმედი გვაქვს, რომ მომავალში შეასრულებთ. დღეს საქართველოს კანდიდატის სტატუსის ბედი თავიდან ბოლომდე არის ჩამოკიდებული გეოპოლიტიკურ გადაწყვეტილებაზე, რომელსაც მიიღებენ ჩვენი პარტნიორები და მე დარწმუნებული ვარ, რომ ბრიუსელი საქართველოს ქართულ სახელმწიფოს მის მოქალაქეებს არ მიატოვებს აი ამ ჯოჯოხეთურ ქარცეცხლში, რომელიც ახლა არტყია საქართველოს რუსეთის და ირანის და სხვა აი ამ ბოროტი სახელმწიფოების სახით. ამიტომ მე მჯერა რომ კანდიდატის სტატუსს აუცილებლად მივიღებთ, მაგრამ ყოველს უნდა ისმოდეს, რომ ეს ორ მოქმედებიანი სულ არის კანდიდატის სტატუსის მიღების შემდეგ 2024 წლის არჩევნებზე აუცილებლად უნდა გავისტუმროთ ივანიშვილის რუსული ხელისუფლება.
Eurocaușirii gazdevrianebis cutrit rogori aris sakartvelos Moldovas da Ukrainas progresi. Amastan dakavshirebit Eurokomisia tavis gadaqvatilebas gamoatsxadebs momovali kviris 4 shabats 8 noyembers. Soret Ursula von der Leyen itqvis sakartvelostan dakavshirebitats ra gadaqvatileba miigo Eurokavshirma mienicheba tu ara mas kandidati statusi, tumtsa sabolo gadaqvatileba kandidati statusis minichebaze mains ikneba is politikuri gadaqvatileba 27 tsevri kveqana dekembris bolos sheikribeba Eurokavshiridan da soret isini itqvian საქართველოს მიენიჭა თუ არა კანდიდატის სტატუსი. Მადლობა, ნინო სამყურაშვილი საუბრობდა იმ მოლოდინების შესახებ, რომელიც პოლიტიკურ სპექტში არსებობს ევროკომისიის საბოლოო ანგარიშის შემდეგ 5 დღით ადრე. Parlamenti დახურულ უწყებად ყალიბდება. Მიზეზი რეგლამენტში დაგეგმილი ცვლილებებია, რომელიც უმრავლესობის დეპუტატებმა წარადგინეს. Შედეგი კი არა პარლამენტის მუშაობის ეფექტურობის გაზრდა, არამედ დეპუტატებისთვის მეტი კომფორტის შექმნა იქნება. Კვლევას საკანონმდებლო ორგანოში გაუარესებული მდგომარეობის შესახებ საერთაშორისო გამჭვირვალობა აქვეყნებს. ორგანიზაციის შეფასებით ამ ცვლილებებით საპარლამენტო კონტროლი და ანგარიშვალდებულება გაუარესდება. Ღიაობა კითხვის ნიშნის ქვეშ დადგება და ოპოზიციონერი დეპუტატების უფლებები კიდევ უფრო შეიზღუდება. Ნატალი ჯახუტაშვილი მუშაობს თემაზე და ახლა ის გვეტყვის, რა შეფასებები მოჰყვა საკანონმდებლო ორგანოში ოცნების მორიგ რეპრესიულ ცვლილებებს. Opoziției განცხადებით ქართული ოცნება ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ აზრის გამოხატვის თავისუფლება შეუზღუდოს ოპოზიციონერ დეპუტატებს საკანონმდებლო ორგანოში და ჩაახშოს კრიტიკული ხმა. მათი თქმით, ეს დაანონსებული ცვლილებები მართველი გუნდის მიერ შემუშავებული კანონპროექტი ემსახურება ერთადერთ მიზანს, რომ პარლამენტის წევრებმა ოპოზიციური ფლანგიდან ვერ მიაწვდინონ საკუთარი ხმა საზოგადოებას და სრულყოფილად ვერ დააფიქსირონ პოზიცია ამა თუ იმ საკითხზე. ოპონენტები სრულად იზიარებენ საერთაშორისო გამჭვირვალობის დასკვნას, სადაც ცალსახად არის ნათქვამი, რომ პარლამენტი ყალიბდება დახურულ უწყებად, მაშინ როდესაც პირიქით საპარლამენტო რესპუბლიკებისთვის უაღრესად მნიშვნელოვანია კონტროლის ეფექტური მექანიზმების არსებობა. ამის ნაცვლად კი საპარლამენტო კონტროლი და ღიაობა უარესდება და ოპოზიცია დარწმუნებულია, რომ ეს ცვლილებები დამატებითი იარაღი იქნება ქართული ოცნებისთვის, რომელსაც ხელისუფლების წარმომადგენლები გამოიყენებენ ოპონენტების წინააღმდეგ. Ახმდეგ, რაც შეეხება მართველი პარტიის პოზიციას, რა თქმა უნდა, ისინი არ ეთანხმებიან საერთაშორისო გამჭვირვალობის შენიშვნას და აქეთ თავს ესხმიან არასამთავრობო ორგანიზაციას. Რეგლამენტის ეს ცვლილებები მიზნად არის ახავს ნამდვილად რაღაც დემოკრატიულ რეფორმებს ან ცვლილებებს ან დემოკრატიული პროცესების ხელშეწყობას პარლამენტში. ჩვენ დაგესმოდეს, რომ რეგლამენტში ამ ცვლილებების მთავარი მიზანი არის პირიქით საპარლამენტო რესპუბლიკის ქვეყანაში პარლამენტის წევრის უფლებამოსილება კიდევ უფრო მეტად შეზღუდოს რეალურად, იმიტომ რომ რეგლამენტში ეს ცვლილებები, რომელიც ახლა წარმოგვიდგინა ქართულმა ოცნებამ, მოკლედ კომიტეტის თავმჯდომარეს ერთპიროვნულად შეუძლია კომიტეტის ხდომაზე განუსაზღვროს პარლამენტის თავმჯდომარის რამდენი უნდა ელაპარაკოს, საერთოდ ისე გააძევოს, რომ არც განომარტოს მას თავისი მიზეზი. Ფიქრობენ, რომ ეს არის მათთვის სრულად კონტროლირებადი, ესე ვთქვათ, პოზიცია, რომელიც გააკეთებს იმას, რაც პარტიული ინტერესებიდან იქნება გამომდინარე. დღეისათვის უკვე პარლამენტის თავმჯდომარე ისეთი ფუნქციებით არის აღჭურვილი, მათ შორის სუფთად საპარლამენტო საქმე ობის განხორციელების კუთხით, რომ ეს ბევრ კითხვას ბადებს, რამდენად სწორია, რამდენად შეიძლება და რამდენად დაბალანსებულია, რომ პარლამენტის თავმჯდომარეს ამდენი ფუნქცია გააჩნდეს. ქართული ოცნების პირობებში პარლამენტი ემსგავსება ავტორიტარული რეჟიმისთვის დამახასიათებელ პარლამენტის, ასე ვთქვათ, დეფუნქციონალიზებულ სისტემას. იმდენად გაწყვეტილია კავშირი ქართულ ოცნებასა და ხალხ შორის, რომ გონიათ, რომ ჯებირებს თუ ააშენებენ და დამატებით რეგულაციებს თუ შემოიტანენ, ამით თავს დაიცავენ. აი ეს არის აცდენა დემოკრატიული პრინციპებიდან და სტანდარტებიდან. რეალურად მსოფლიოში მარტივი გასარკვევია, რას ლაპარაკობს ადამიანი და რას აკეთებს. თუ რამე არის დახურული ორგანიზაცია ქვეყანაში, ეს არის საერთაშორისო გამჭვირვალობა, რომელმაც არამთუ ფინანსები არ გამოაქვეყნა, როგორც ამბობდა, არამედ ჟურნალისტებს არ უშვებს, რომ ინტერვიუ ჩაწეროს. ამ დოკუმენტის მიხედვით კომიტეტის თავმჯდომარე, რომელიც ყოველთვის უმრავლესობის წევრია, თავად გადაწყვეტს, ვის რამდენს დაუთმობს დროს სალაპარაკოთ. ასევე კომიტეტის თავმჯდომარე მიიღებს გადაწყვეტილებას მედიის წარმომადგენლის შემოვა თუ არა კომიტეტზე და დაესწრება თუ არა სხდომას. ამასთან ერთად იზრდება ვიცესპიკერების რაოდენობა საკანონმდებლო ორგანოში, არ და ამის საჭიროება საერთოდ არ არსებობს, როგორც საერთაშორისო გამჭვირვალობა აცხადებს. თუმცა
am criticis miu credavat cartuliot neba mainz act iurad mușaops u am tulile bebzeda sau raudo tu a xoies mama valsi isini damt kitse bena reglamentii șesat am tulile bebs. Madloba, Natalia Jahutashvili gaguatsno akhali shemzgudavi sakanomdeblotsvlilebebis detalebi. Sisqliani dapirispireba dedakhalakis tsentrshi. Doldzis kuchaze daqrili mamashulis mdgomareoba stabiluria. Mtavari arkhis informatsiit chelaparakeba parkirebis gamo daiqo. Mamashulsa da mezobels shoris kamati fizikur dapirispirebashi gadaizarda, ris shemdegats savaraudot alkoholuri zemokmedebis kvesh qopma mezobelma ori adamiani tsivi iaraghit daqra. Daqrilebi klinikashi maleve gadaiqvanes. Verafes vergi pas, cerjirovit, kada vzadit, cem tu spevriamie s romili maro vergit. Kamodzibis, interesul. Magasat vergit, cerjirovit, mindinareus, kamodzibis. Da, konkretuad radoina shautana, kukusak na magasat. Veri mugaxeneft. Mi martot, presam sahurta, isini gaketeven detaliu. Ara auda mokmedi piritu zakave. Vergit, kutmet. Am drum de arda ucavabiat dbanisis opil merze șei arahebulit havdashmis figurantebi. Gheorghi Tatuashulie, Jobstrom, havdashmis monazileb, susim parul obstasak meze obiect urigamudzie bisimediaraks. Opozicionarii politicosi șei arahebulit havdashmis samiz neorit ristingahta. Otri gastrola misimi martulebit imdrosgan horcel dar odesat automobilit gadaat gildeboda. Tatuashulie am tkicepstrom, havdashmelebi cartuliot nebism hardam gerebi. Sura bokmelashulidak obaminam. Tishuli Arian de Angari Soreba politicuri nișnit ca în Horțilda. Pe vreun episod de când a arsat ardadga s-a martelat brivișe de ghi. Evenții istuiz da, nu știm după mi dana șaul să aco eti istuiz da, să știm de pacte bizhat cu samas armăm xtara. Relevantul cum e de vizit în Horțilda, s-a martelat în structură de promedii zala opleba act. Minișe boli s-a xtis cu sartul bizhat cu sahuri dan. Sartul este nemis unde brigadari integrire boli a sustan. Da, și se va miset mati zala opleba upro maglaris, da mati asta cu cu este bizhat mizani upro mișne lovani, vidre cu e ca naș s-a martelian oba. Sartul este neba. Cartul Sazugadoba, Serta de Tamaši, Stavazob, Sesari Zaladoba, Mașinoța Sazugadobis interesi, Aris, Amšeluba, Iset Sakit Hebze, Romalic, Titiul Adamens, Sacu Hebsko, Sari, Kovel Triuri, Uzarmazari, probleme, Virat Zalian, Bermokala, Kesutka, Šuens, Kvanašita, Zustatiem iz Gamaro, Igive, Manisa, Dakarta, Banši, Mudmiva, Sakit Hedga, Srogur Ardane, Besadgilo Prima, Čuen, Macaromat Genlema, Halkis Konebis, Zarcua. Cartul i-a snăvit să arumat gândul, ești ce a sustat mat aset agresivul reacția. Morigi sancțiebi rusetis ține agmdec. Sahamtipo departamentis informații, sancțiile bulia corporația APK System da Moscovis Baumani Sahalobit Sahamtipo Tehnicuri Universitetii. Garda amisa, șez gudob stai cum debara sami rusuli banki. Sarto Jamshi sancțiile bultasia și odsta atzemeti fizicuri da orasi iuridiuli berimohta. Isini ruset sancțiebi stavida nari debași ehmare bien. Paralelura, Sahazino departament ma da atzesa damat ebiti sancțiebi matmi martvisa. Rusetei sancțiile bisgverdi savlistui sireneps. Sahazino departament ma da sancțiile rusului finanțuri institute bisat armoda schwapirme biromlebit rusetei industriul baza sehmarebian. Amasan ertad Amerikis savajro departament ma shavsia și damatebit tsameti companii saheli sheidana. Sakartvelos mokhalakhebis demografiuli chanatsleba Rusetis mokhalakhebit. Partia Lelos tsarmomadgenlebi im saptkhebze saubroben, rats 1 noyembers parlamentshi mesame mosmenit damtkitsebul Sakartvelos mokhalakhebis gamartivebuli tsesit miqebis shesakheb kanons mokhveba. Kanoni khelsheuqobs bolo 1 tselitsatshi Sakartveloshi shemosuli da aghritskhuli Rusetis 10000-obit mokhalakhistvis kveqanashi darchenis da mokhalakhebis miqebis shesazreblobas. Kartuma otsnebam daiqo Sakartvelosi რუსების შემოსევის ფაქტიური ლეგალიზაცია. Კერძოდ 1 ნოემბერს პარლამენტმა მესამე მოსმენით მიიღო კანონი, რომლის მიხედვითაც მარტივდება საქართველოს მოქალაქეობის მიღების წესი. Ეს ნიშნავს, რომ იმ ასობით ათობით ათას რუსეთის მოქალაქეს, რომელიც საქართველოში დასახლდა და აპირებს რომ გახდეს ამ ქვეყნის მოქალაქე, მიეცემა ბევრად უფრო მარტივად უფლება რომ გახდნენ ამ ქვეყნის მოქალაქეები. ველოში თელი ძალით ვეწინააღმდეგებით ამ საქართველოში ჩანაცვლების demografiuli, chanatulebis, gamiznul politica, somosac, kartuli otsneba atsarmoebs. Is rats ver moakhetkha Urjunikidzem da Stalinma imas akhekhalkheben Gharibashvili, Kobakhidze da Ivanishvili. Es ar unda daushvat.
Rusulia aviacompania Red Wings-i Sakartveloshi marshrutebs amadebs. Reisi Moskovi-Batumi dghes shesruldeba. Red Wings-i ofitsialur gverdze gamokveqnebuli informatsiis mikhedvit Moskovidan Batumis mimartulebit kompania kuirashi samjer iprens. Kompania aseve amadebs reisebs Tbilisa da Kutaishi, Qazanidan, Ekaterinburgidan, Sankt-Peterburgidan da Samaridan, saidanats pirveli prena Tbilisis mimartulebit 16 novembersaa dagegmili. Jamshi rusuli aviakompania kuirashi 20-ze metre Iskegmas. Americii სახელმწიფომ დივანი ისრაელში გაემგზავრა დასავლური მედია წერს რომ ვიზიტის მთავარი მიზანი შესაძლოა ისრაელ-ჰამას შორის არსებული ომის დაპაუზების ინიციატივა იყოს ვინაიდან ამერიკის შეერთებული შტატებისთვის ახლა მნიშვნელოვანია მძევლების გათავისუფლება. ენტონი ბლინკენმა ისრაელში გამგზავრებამდე განაცხადა რომ ამერიკის მიზანია გადაიდგას ნაბიჯები რომლებიც სამოქალაქო პირების დაცულობას უზრუნველყოფს. Israel-ს არამხოლოდ უფლება, არამედ ვალდებულება აქვს დაიცვას საკუთარი თავი და ასევე გადადგას ნაბიჯები, რომლითაც შეეცდება მსგავსი რამ აღარასდროს განმეორდეს. Ჩვენ ასევე გარკვევით და არაერთხელ განვაცხადეთ, რომ იმას თუ როგორ აკეთებს ამას ისრაელი მნიშვნელობა აქვს. Ჩვენ ყურადღებას გავამახვილებთ იმ ნაბიჯებზე, რომლებიც აუცილებლად უნდა გადაიდგას სამოქალაქო პირობების დასაცავად. Ჩვენ გვინდა განვიხილოთ კონკრეტული ნაბიჯები, რომელთა გადადგმაც შეიძლება მათი უკეთ დასაცავად.